შკინინი უტევდა ჩადო ბურთი აბუსერძეც ხელი ჩაუტრეს ხელი ჩაუტრეს და ბურთი მაინც ჩვენ დაგვჭა ეს ძალიან კარგია კოლელიშვილი ბურთით შემდეგ ვინ არის ეს აკოვინი ო ბეჭებზე დასცეს და იქ ადრე ჯარიმა მე მგონი გააჩერა თამაში ჩიტაკიძის საშტან წავა გახდებოდა იქ აი კადრს მიღმა კრივი გავაკეთე დიდებული კრივი და ნოკაუტში გაგზავნა კოლელიშვილმა კოლელიშვილი და კოლელიშვილი დატოვებს ინდოს აქედან გამომდინარე ვერ ითამაშებს ალბათ რუსეთანაც მთავარი ეგ მატჩი მაქვს დარჩენილი და გადადებული მატჩი უკრაინის ნაკრებთან, უკრაინის ნაკრებთან მატჩი, რომელიც 6 ივნისს უნდა გაიმართოს, ფორმალობა იქნება. აი ეს არ უნდა ექნა. ეს არ უნდა ექნა. თავის დროზე ასე იქცეოდა ხოლმე.